კახეთის ტიკის განმიღენებულ ზიანში ეკოლოგიური სამართლის ცენტრი ხელისუფლებას ადანაშაულებს ცენტრში განმარტავენ, რომ ასეთი დიდი ზიანი ხელისუფლების მიერ ბუნებრივი რესურსებისადმი არასწორი პოლიტიკის შედეგია. ეკოლოგების თქმით აღარ არსებობს და გაჩეხილია ქარსაფარი ზოლები, პარალელურად უკანონოდ იჭრება ხეები, რის გამოც დღეს ტიქიური მოვლენებისგან დასვის ფუნქცია აღარ აქვს. ეკოლოგები ხელისუფლებას მოუწოდებენ ხეების შეხვის პარალელურად ტყის განახლების სტრატეგია შეიმუშაოს. იმის მაგივრად, რომ ამ სატყეო სექტორში მოგვარდეს სიტუაცია, პირიქით ხდება უკანონო ჭრები, ანუ ყოველწლიურად 2 მილიონ კუბური მეტრი ხის მასალა იჭრება. ეს მდგომარეობა, რაც არის შექმნილი კახეთში და საქართველოს სხვა რეგიონებში, არის ხელისუფლების დამსახურებით, რომ არ შეიძლება, როდესაც ჩვენ ესე ბუნებას ვექცევით, ის სამაგიეროდ პასუხობს აი ამ მოვლენებით, რომელიც ჩვენ გვაქვს სახეზე. მე ვფიქრობ, რომ ადამიანის მიერ რომ სწორე მეურნეობა ყოფილიყო წეში გატარებული, ისეთი დიდი ზიანი, რომელიც მიადგა ეხლა კახეთს, ნამდვილად არ მიიღებდა რა. იმიტომ ტყის მთავარი ფუნქცია რა არის? პირველი ფუნქცია არის, რომ ტყე ამ წყლის შემაკავებელია.